გამარჯობა, ეს ჰეშთეგია სოციალური მედია პროექტის საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში დღევანდელ თემებს გაგაცნობთ. ჩვენ მარიამ ტაგიძე და მე ივანე ბაკურაძე. გამარჯობა. დღევანდელ გადაცემაში მიმოვიხილავთ ქვეყანაში მიმდინარე მნიშვნელოვან პოლიტიკურ, სოციალურ, ეკონომიკურ და ჯანდაცვის სისტემასთან დაკავშირებულ საკითხებს. პოლიტოლოგი დავით ზურაბიშვილი და ექიმი ანი ქავთარაძე ექნებიან ჩვენი სტუმრები, ხოლო თემატური რეპორტაჟებით მოგიყვებით ამბებს დაბა ლაითურში, ცხოვრები ქალის ეთერ შაინიძის, ასევე სოფელ კაპრეშუმში როზასა და ბადრის მიერ მოყვანილი მარწყვისა და ნამახვან ჰესის წინააღმდეგ არსებული პროტესტის შესახებ. უკვე შეგიძლია თვალი გვადევნოთ ჩვენს Facebook გვერდზე. ახლა კი მარიამ დავიწყოთ პირველი თემით, რომელიც ჩვენი ქვეყნის არამხოლოდ აწმყოს, არამედ მომავალსაც შეეხება. როგორც მოგეხსენებათ, ევროპული საბჭოს პრეზიდენტი შარმიშელის ინიციატივით 1 მარტს ხელისუფლებისა და ოპოზიციას შორის თბილისში შეხვედრა გაიმართა. მთავარი მიზანი მხარეების მოსმენა და არსებული პოლიტიკური კრიზისის გადაჭრის გზების ძიება იყო. მოლაპარაკებების შემდეგ, შემდეგ უკვე ბრიუსელში საქართველოსთან ასოცირების საბჭოს ხდომაზე განხილვა. საერთაშორისო უფლება დამცველმა ორგანიზაცია Freedom House-მა 3 მარტს ანგარიში გამოაქვეყნა, ანგარიში, რომელიც მსოფლიოს 195 ქვეყანაში პოლიტიკურ უფლებებსა და სამოქალაქო თავისუფლებების მხრივ არსებულ ვითარებას ასახავს. აღნიშნულ ანგარიშს ასევე შარლ მიშელის ვიზიტს პოლიტოლოგ დავით ზურაბიშვილთან ერთად მიმოვიხილავთ. ბატონი დავითი უკვე ხაზზეა. მოგესალმებით ბატონო დავით, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. საღამშვიდობისა ბატონო დავით. აი ჩვენ შესავალში ვახსენეთ ბოლო ამბავი, რაც არის ეს Freedom House-ის მიერ გამოქვეყნებული ანგარიში, სადაც ასევე ვრცლად ეწერა საქართველოსში მიმდინარე პოლიტიკური პროცესები და არამხოლოდ შესახებ, ასევე საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის შესახებაც იყო ჩანაწერები და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რაც ასევე იყო 160, ეს არის ჩვენი საქართველოს რეიტინგო ქულა, ჩვენ მეტი ქულაც გქონია ამასთან დაკავშირებით, თუმცა აქ იყო ერთ-ერთი ჩანაწერი, ამოვიკითხავ, რომ ოლიგარქიული გავლენა ძირს უთხრის კანონის უზენაესობას, ხოლო ქვეყანაში ვერ ხდება სამოქალაქო თავისუფლების სრული დაცვა. ეს ერთ-ერთი ჩანაწერია. თქვენ როგორ შეაფასებით ამ სრული ანგარიშის შედეგებს და რა კომენტარს გააკეთებთ? ინგლისში ვეთახდები ეს ძილის და ამბელას ხელა ნაუდრიტული რეჟიმის მდგომარეობაში და ჩვენ ვერ წავედით წინ. ჩვენ თუ გადავხედავთ, ახლა შეიძლება ეს ხელისუფლება დავით დაიწყოს 2011 წელს, გარეშე იყავით 2012 წელს იგივე ვიდრე ჰაუსის პროექტის ინდექსებით, ევროპული დემოკრატიის კონსენსუსის ინდექსებით, ანალიზარები დასამშვიდებელი არის, იმიტომ რომ პრინციპში პრინციპში უფრო ძეგლი და აშკარად უშოა. ეს 2000-ზე არ შეიძლება. იმ თქმა უნდა ეს ჩემოვანი მართლობა არ ლეგიტიმური მართლობა, თქოს საბოლოოდ ორი წამიერი საფრთხის შემცველია, იმიტომ რომ საიდიკაო ასეთ სიტუაციაში. დიახ ბატონო დავით, ბოლო დღეების განმავლობაში ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი იყო 1 მარტის შეხვედრა ოპოზიციასა და ხელისუფლებას შორის, მათ შორის შარლ მიშელის ინიციატივით. თქვენ როგორ შეაფასებთ აღნიშნულ ვიზიტს და აღნიშნულ შეხვედრას? შეიძლება თუ არა ეს ჩავთვალოთ ისეთი მძიმე კალიბრის შეხვედრად, რომელსაც ექნება შესაბამისი შედეგები მოყვება შემდეგი დღეების განმავლობაში და ასევე ამ მიშელის ვიზიტთან დაკავშირებით აღსანიშნია, როდესაც მან თქვა თვალი აეხადა გარკვეულ საკითხებზე, კონკრეტულად რა საკითხები იგულისხმა და რა იყო აქამდე უხილავი მისთვის ამის შესახებაც რომ გითხრათ. ხო, აი ეს მისთვის რა იყო უხილავი და რა არ ეხლა მე არ ვიცი შეფერეს და არ ვიცი დეტალებს საკითხის ხუჭი ხა ეს არის რომ ევროკავშირი და შარმიშელი არის ევროკავშირის საბჭოს პრეზიდენტი, ეს არის სტრატეგიული ევროს საბჭო, რომელიც დაგეგმილია შარმიშელის საბჭოს წევრები საპარლამენტო ასამბლეაში. ნუ ეს არის ევროკავშირის საბჭოები, ძალიან მაღალი რანგის ეს ნიშნავს, რომ ევროპა ძალიან სერიოზულად არის დაინტერესებული ჩვენ ფენომენში მდინარე პროცესებისთვის, პროცესებით, რაც ცალსახად კარგია. ამ შარმიშელის ჩამოსვლა, მისი ასე აქტიური ჩარევა პრაქტიკულად შუა მაულის როლში გამოვიდა, როგორც პრინციპში ოპოზიცია და თავისუფლება, რომელიც აკადემიკურ თანამშრომლობებზე მიიღებული დასვა სალაპარაკო შეწყვეტილი პლანები განაახლა. ეს საცახად პოზიტიური ამბავია.
სხვა მომენტია, რამდენად არიან მზად პრინციპი ორივე მხარე, ალბათ მაინც პირველ რიგში უფრო ხელისუფლება ერთობა. მისი პასუხისგებლობა არის ბევრად მეტი. კრიზისული ვითარება ძირითადად არის მის მიერ შექმნილი ეს. ის რომ მთელია. ბატონო დავით, თქვენ სწორედ ახსენეთ ხო რა არის არსებული მდგომარეობა ამ შემთხვევაში, რა არის ის ნაბიჯები, თქვა როგორ უნდა შეხვდეს ერთმანეთს პოზიცია და ოპოზიცია და რეალურად მიშელის წასვლის შემდეგ ხო როგორ შეიძლება დაიძრას სიტუაცია, თუ ეს ერთგვარი მოჩვენებითი შეიძლება ითქვას ეს კეთილგანწყობები, რაც ჩვენ თუნდაც ობიექტივის იქეთ უყურებდით, რეალურად როგორ უნდა შეიცვალოს ეს ვითარება, როგორ უნდა განიმუხტოს ეს დაძაბულობა? უახსენებ, ეს ძალიან მარტივია, უბრალოდ აკმევში შეგვიძლია ხელისუფლებაში ნახება ეს ის საერთაშორისო ურთიერთობაში რეპუბლიკაში კარგად არც ეს მიდრას ფოთას ეს როკავშირია რატომ ერთში წესი არ ვერტები არ და ეს ეხავენ ის რომ ეს ის წერეს წარმოიარიან რაც აღჭაცო და ახლა წარმოიდგინე რაც ეს ბიჟელობა რეალურად ხელისუფლებასია და კიდევ ერთზოდ მან უნდა დაანტავისუფლოს ჩამელია და დაანტავისუფლოს ყველა ეს ადამიანები მოტივიტა დაჭერილი და შეჩვიდოს პოლიტიკურ ლიდერებს ეძგინებოდა სერიოზული ნაბიჯი სიტუაციის განმოქმნის და რომელიც სამსახად იქნებოდა მოწონებული ამერიკის შეერთებული შტატებისგანაც, ევროპისგანაც, თუ ეს არ მოხდა, არაფერი არ მოხდება, ანუ ვერანაირ შეთანხმებამდე ვერ მოხდება. იგივე ევროპელებისგანაც ძირითადი აქცენტი იქნება ხელისუფლების წინააღმდეგ. ეს ასე იქნება ყველა ვარიანტში, ამიტომ პირველი ნაბიჯია ხელისუფლების. აქ ერთმანეთში ჩიმშიდობა და იმანაზე რატო თქვა, მან ისე რატო თქვა, სხვადასხვა ის ამოდით მოილაპარაკეს, რომ რაც ერთმანეთი არ ელაცხა, თუმცა ძალიან მალე დაიღო, მეორე დღეს როგორც ავიდა ის კიდე გაიღო. ანქანეთ როგორ ყოფილიყო წასული, ალბათ გზიდან მოვრუნდებოდა, ისეთი ამბავი ატეხეს მეორე დღეს, მაგრამ ნუ რაც იყო ეს იყო, ეს შეიძლება როგორ ჩიქარი პირველ რიგში ხელისუფლებასა გადასაწყვეტის ნაბიჯი რომ პოლიტიკური მარცხადულება საკუთის ადგილზეა, ეს უნდა დამთავრდეს ერთმანეთს ამბავს. ეს არის რაც ყველაზე მეტად აშფოთებს მეჯვრე ევროპელ და ამერიკელ დიახ, ბატონო დავით, აქვე იყო ორკვირიანი პერიოდი კონკრეტული შედეგების და მოვლენების განვითარებისთვის და ძალიან მალე იგეგმება საქართველოს ხელისუფლების ვიზიტი ბრიუსელში. კონკრეტულად ამ ვიზიტიდან რას უნდა ველოდოთ და როგორ შეიძლება საქართველოს საკითხი კვლავ დაბრუნდეს, ასე ვთქვათ, ევროკავშირისკენ მიმავალ გზაზე არსებულ დღის წესრიგში? მე როგორც ვთქვი, პირველი არის სწორედ აი პოლიტიკური მოსაჯულების დათავება, ან დათავისუფლება. ეს და შეჭუტა საქმეებს ეს პირველი ნაბიჯი. უნდა სნაწილობრივად და დაიდგას ეს ნაბიჯი, ეს მაინც იქნება მოწონებული. თუმცა სანამ ბოლომდე არ მივა აქ პრინციპში ევროპის პოზიცია და ამერიკის პოზიცია და დასავლეთის პოზიცია ზოგადად, მაინც ეს სიტუაცია მედია პრესპექტივი დაავიწყდება, ეს არ დაავიწყდება. ამის შემდეგ მე ვიტყოდი, რომ თუ ეს მოხდა, მაშინ უფრო აქცენტი გადავა დანარჩენ საკითხებზე, იმ პუნქტებზე, რაც იგივე შარლი ჟენის შეთანხმებაში იყო, იმ თემაზე იყო ლაპარაკი, ის არ ყოფილა, ის რაც ის ექვსი საკითხი, რასაც ლაპარაკი, ეს არის თემები, რაც ვოლიემ ყანა წარმოაფენა და ზედაც გამოხდეს ასე თუ ისე რაღაც ასთა შეჯერება. მაგრამ როგორც ვითხარით, თუ ეს წინაპირობა, თუმცა ეს პოლიტიკური მარცხენების ადამიანები და პატიმრებაში რო არიან და საკვები რო არიან, აი ეს თუ არ დამთავრდა, მე მეეჭვება რომ ეს ამბავი მოვჩეს, იმიტომ რომ აშკარად აი ამ მომენტებს ვიტამილიას და პატიმრებო მანდე სრულიად შემოდებულება იყო იგივე ევროპის და შეერთებული შტატების გარდა წარმოდინარე პროცესებზე და აი 180 გრადუსით შეიცვალა, შეიძლება ითქვას ეს ნეპი, იმიტომ რომ ეს იყო სიგნალი რომ ხელისუფლება მიდის პოლიტიკურ რეპრესიებს, ასე იქნება. ჩემს ასე თუნდაც სამართლიანი უნდაობა. როდესაც ხელისუფლებას ჰქონდა იგივე რელიეს შემთხვევაში და რამდენიმე ვარიანტი, რომ ისე გადაეწყვიტა ეს საკითხი, რომ არ დაეჭირა, მაგრამ მაინც არ ჩია და პატიმრები. ნუ ახლა ეს უკვე ცალსახად პოლიტიკური მოტივი არ უნდა ჩა. დიახ, ბატონო დავით.
დიახ, ბატონო დავით, ჩვენ გვინდოდა უფრო ვრცლად გვესაუბრა სხვა საკითხებზეც და კონტექსტზეც, ასევე იმ 6 პუნქტზე, რაც შეთანხმებაში დევს, თუმცა სამწუხაროდ ინტერნეტი არ გვაძლევს ამის საშუალებას. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. დავით ზურაბიშვილი, პოლიტოლოგი იყო ჩვენ სტუმარი და შევაჯამეთ ერთგვარად ბოლო დღეების განმავლობაში მიმდინარე პოლიტიკური მოვლენები ქვეყანაში. და ჩვენ შემდეგ ჰეშთეგზე უნდა გადავიდეთ. საქართველოს პარლამენტში ნამოხვან ხესის პროექტთან დაკავშირებით სპეციალური მოსმენა გამართება. ღარიბაშვილის განცხადებით ეკონომიკის მინისტრს, ასევე სოფლის მეურნეობისა და გარემოს დაცვის მინისტრს დაევალათ ჰესის პროექტის დეტალების უკეთ გასაცნობად ადგილობრივ მოსახლეობასთან საინფორმაციო შეხვედრების ჩატარება. იმ ფონზე, როდესაც მინისტრები საინფორმაციო შეხვედრებისთვის ემზადებიან, ნამახვანის პროტესტი უკვე 131 დღეს იტვლეს. შეგახსენებთ, ქუთაისში ცენტრალურ მოედანზე 28 თებერვალს ხალხმრავალი საპროტესტო აქცია გამართა. აქციის მონაწილეები კომპანია ენკასთან გაფორმებული ხელშეკრულების გაუქმებას, ასევე რიონის ხეობიდან კომპანიის გასვლას ითხოვენ. იმ შემთხვევაში, თუ მოთხოვნები 14 მარტამდე არ შესრულდება, ისინი კვლავ შეკრებასა და ქუთაისის პიკეტირებას საპირებენ. ნამოხვან ჰესთან დაკავშირებით თემატური ინტერვიუ ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის სოციალური პროგრამის დირექტორთან თათული ჭუბაბრიასთან ჩავწერეთ. გთავაზობთ აღნიშნულ ინტერვიუს და უკვე შემდეგ ჰეშტეგით დაგვრუნდებით. მოგესალმებით. უკვე რამდენიმე თვეა მოსახლეობა ნამახვან ჰესის მშენებლობას აპროტესტებს. 28 თებერვალს ადგილობრივების პროტესტს ქუთაისში ათასეულობით ადამიანი შეუერთდა საქართველოს სხვადასხვა რეგიონში. გობის მწვანე პოლიტიკაზე ვისაუბრებ დღევანდელ ინტერვიუში. ჩვენი სტუმარი თათული ჭუბაბრია იქნება, ის ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის სოციალური პროგრამის დირექტორია. მოგესალმებით თათული, მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. მოგესალმებით, მადლობა თქვენ. თათული, 130 დღის განმავლობაში ჩვენ ვხედავთ პროტესტის ტალღას, მოსახლეობის უკომპრომისო ბრძოლას იონის ხეობის დასაცავად. როგორც საქართველოს მოქალაქისთვის, რა შეგრძნებებს აღძრავს თქვენში პროტესტის მსგავსი მასშტაბი? ჩვენ იქ ვიყავით, როდესაც ქუთაისში გამართა კვირა დღეს ძალიან ფართომასშტაბიანი აქცია. პრეცედენტო იყო მასშტაბის და ის განწყობაც, რაც იქ იყო, იმიტომ რომ თავად ქუთაისის მოსახლეობა აღნიშნავდა, ვისაც ვისაუბრებოდით, რომ ამდენი ადამიანი მათ არცერთ პოლიტიკურ აქციაზე არ ენახათ, ყველა დაგვატყვევა და ყველა იქ იდგა იმ დღეს ქალაქში ერთად. ეს მიღმა არ შეიძლება დაგვრჩეს კონკრეტულად კომერციული სატელევიზიო მედიის გულგრილობის საკითხის დატოვება, რა თქმა უნდა გაშუქდა, თუმცა ამ მხრივ იყო უფრო მეტად გაშუქების გამონაკლისები. რატომ ვერ დაემკვიდრა ასეთი მასშტაბის პროტესტმა სათანადო ადგილი საეთერო ბადეში? მედია სივრცე, ვიცით, რომ დღეს განსაკუთრებით არჩევნების შემდეგ კიდევ უფრო პოლარიზებულია და რთული ველია იმისთვის, რომ ასეთმა საკითხმა გაარღვიოს მედია სივრცე, მაგრამ ისედაც ამ პოლიტიკური კონტექსტის გარეშეც ძალიან ჭირს ხოლმე სოციალური საკითხის, ეკონომიკური საკითხის, რეალური საწუხარის გამოტანა ხოლმე ასეთ მედიებში. იქ იყო რაღაც ტიპის აფეთქებები, ბჭყალებში რომ თქვა, დაპირისპირებები, რაც მოხდა ნამდვილად კადრებში და სხვადასხვა ეტაპებზე გაშუქდა, მაგრამ ის რომ გამბრძობითაც ის რომ შეუჩერებლად ყოფილიყო ხილვადობა ამ პროტესტისა, ეს ნამდვილად ესე არ ხდებოდა. დღეს იმედი გვაქვს, მეტი მოლოდინი გვაქვს გაშუქების კუთხითაც, იმიტომ რომ
აი ამ რაოდენობა ყველა დაგვატყობა, როგორც თქვი და ვფიქრობ, რომ მთელი ყურადღება ახლა იქ წავა და ველოდებით, რომ გაიზრდება ესე თქვა წარმომადგენლობითობაც მედიებში ამ პროტესტისა. თათული ასევე აღნიშნეთ უკვე ეს რამდენიმე თვიანი პროტესტი მოსახლეობის, მათი კითხვები, წუხილი, რაზეც უნდათ რომ პასუხი მიიღონ, თუმცა უმეტეს შემთხვევაში ამ თვეების და ამ დღეების განმავლობაში პასუხი სახელმწიფოს მხრიდან იყო ასე ვთქვათ კარვების დაშლა, საპოლიციო ძალების ჩართვა ამ პროცესებში. თქვენი შეფასებით, რა შეტყობინებებს უგზავნის ამგვარი ქმედებით და რიონის ხეობის მცველებს? დიახ, ამ დრომდე სახელმწიფო აგზავნიდა იმ მესიჯს, რომ ის დაიცავდა საინვესტიციო პროექტს საკუთარი საპოლიციო ძალებითაც, ნებისმიერ ფასად და ასე შემდეგ. დღეს, როდესაც გასაჯაროვდა ასე ვთქვათ შეფასება ხელშეკრულების შესახებ, ხუთებით რა გარანტიები მისცა, რა მხარდაჭერა გამოუცხადა სახელმწიფომ თავის დროზე 2019 წელს ამ პროექტს, როდესაც შეთანხმებაში შევიდა ენკასთან ერთად. ამიტომ გასაკვირი უკვე აღარ არის, რატომ ხდება, რომ ასეთ ფორსირებული რეჟიმით, კანონის მკაცრი მოთხოვნების გვერდის ავლით, საპოლიციო ძალებით, ხო? ყველანაირად ზურგი აქვს გამაგრებული კომპანიას, რომ განახორციელოს თავისი სამუშაოები. უფრო მეტი რომ გვითხრათ, დღეისთვის რა სახის ინფორმაცია გვაქვს ამ შეთანხმების და იმ ვალდებულებების შესახებ, რაც აქვს სახელმწიფოს კომპანიის მიმართ? არა თუ ენერგო უსაფრთხოების გარანტიებს არ ქმნის ეს პროექტი იმ დოზით და იმგვარად, როგორადაც ამას თვითონ ყვებიან, არამედ ეს ხელშეკრულება ძალიან მძიმე ფისკალურ საბიუჯეტო ტვირთებს გულისხმობს ჩვენი ქვეყნისთვის. აქ საუბარია იმაზე, რომ კომპანიამ გადაიზღვია ასე ვთქვათ ყველანაირი რისკები, ბიზნეს რისკები, ფორსმაჟორული რისკები, სამართლის ცვლილებით, ბაზარზე ცვლილებით გამოწეული რაიმე რისკები. სახელმწიფო უდგება ფაქტურად თავდება და ის იქნება ის, ვის კომპენსაციებს გადაიხდის მაშინ, თუ რაიმე დანაკარგი, რაიმე ზიანი მიადგება კომპანიას სხვადასხვა გარემოებების გამო. ეს სია გარემოებების და კომპენსირებადი გარემოებების არის ძალიან ფართო. ასევე აღსანიშნავი პუნქტია კონკრეტულად 15 წლის შემდეგ გარკვეული ცვლილება, აი ამის შესახებაც რომ გვითხრათ. რა დაწერია, რომ 15 წლის შემდეგ მას კომპანიას არ აქვს ვალდებულება ელექტროენერგიის რეალიზება მოახდინოს შიდა ბაზარზე, ანუ თუ თქვენ გვაჯერებენ, რომ ძლევადია პერსპექტივაში ეს იქნება თქვენი ენერგომოხმარების დასაკმაყოფილებლად შექმნილი პროექტი, ეს თუ მესაც არ არის. შეიძლება საქართველოს ენერგომოხმარება გაიზარდოს, საჭიროებები გაგვეზარდოს, მაგრამ 15 წლის შემდეგ თავისუფალ ბაზარზე რეალიზებული ენერგია იქნება ეს, გარანტირებული შეწყვეტის წესი თავდება 15 წლის შემდეგ და საერთოდ სხვა წესები შევდივართ ისევე ბაზარზე, თუ შევისყიდოთ ელექტროენერგია, ეს იმპორტირებული თუ სხვა მომწოდებლებისგან. დედამიწის შემსწავლელ მეცნიერებათა ინსტიტუტი, მსოფლიო ბანკი, ადგილობრივი ექსპერტები, აქტივისტური ჯგუფები, ეკოლოგები თანხმდებიან იმაზე, რომ ნამახვანის პროექტი წამგებიანია და შეიცავს მოსახლეობის სიცოცხლის განადგურების რისკებს. სახელმწიფო და კომპანია კონკრეტულად მაინც არ თმობს ამ ეტაპამდე, ამგვარი დისკუსია მიმდინარეობს, რომ არ თმობს, ასე ვთქვათ, ამ ნაბიჯს. თქვენი შეფასებით, რატომ ხდება ეს და გარდა გულგრილობისა, მაგალითად შეიძლება თუ არა სავარაუდო კორუფციულ დანაშაულზე ვიმსჯელოთ ამ შემთხვევაში? ჩვენთვის პირველ რიგში მიუღებელია ის, რომ შესაბამისი საპროექტო დოკუმენტაციის ნახვის გარეშე სახელმწიფომ 2019 წელს კომპანიას განუცხადა, რომ მას მხარს დაუჭერდა ნებისმიერ ტიპის ნებართვის მოპოვებაში. ეს იმას ნიშნავდა, რომ გარემოზე ზემოქმედების შეფასებაზე დადებითი და სხვა სამშენებლო ნებართვა, ყოველივე ეს უნდა გავხდარიყო თითქოს ფორმალური პროცედურული ნაწილი იმის გამო, რომ უკვე შეთანხმდა სახელმწიფო და კომპანია ამ ჰესის მშენებლობაზე. დღესაც საქმე გვაქვს იმ გარემოებასთან, რომ გასაჩივრებულია გარემოზე ზემოქმედების შეფასებასთან დაკავშირებით ეს დადებითი გადაწყვეტილება და ერთი წელი არ ჩანიშნა სასამართლო პროცესში. აქედან გამომდინარე, ეხლა ძალიან რთულია ვისაუბროთ
კორუფციაზეა საუბარი, კერძო ინტერესებზეა საუბარი, თუ რაზეა საუბარი, ანუ სახელდება გვიჭირს პრობლემის, იმიტომ რომ თავადვე დააკნინა თავისი ინსტიტუციები სახელმწიფო, როდესაც ესეთ კარიგებაში შევიდა, მანამ სანამ რომელიმე სამინისტრო განიცდილავდა დაახლოებით ხო აი ამ ნებართვების საკითხს და ასე შემდეგ. როგორც ვიცით, 14 მარტამდე არის ორკვირიანი ვადა გაჟღერებული აქციაზე, რომლის შემდეგაც შესაძლოა ქალაქი ქუთაისი დაიკეტოს იმ პროტესტანტების მიერ, რომლებსაც აწუხებთ ნამახვანის ჰესის მშენებლობა. სახელმწიფოს მოსმენილია ყველა რა ვიცი არგუმენტზე დაპირისპირება, ასე ვთქვათ, საკუთარ არგუმენტებზე მოსმენილია წინააღმდეგობის შინაარსი რა არის. ასევე იცის მოთხოვნების შესახებაც, ახლა ნამდვილად საინტერესო რა გადაწყვეტილებას მიიღებენ უშუალოდ პროცესის ორგანიზატორები, პროტესტის ორგანიზატორები, წარმოუდგენელია ახლა რაღაც პროგნოზების გაკეთება, მანამ სანამ სახელმწიფო არ გამოვადა თავის პოზიციას, არ დააფიქსირებს უკვე არ იტყვის რასაპირებს ის. ბოლოს აუცილებლად უნდა გკითხოთ კონკრეტულად ბათუმში მიმდინარე მშენებლობის შესახებ, ამბასადორის მიმართ არსებულ პროტესტს გულისხმობ, ბულვარში, რომელსაც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი აქვს და იქ აკრძალულია, ასე ვთქვათ, ნებისმიერი სახის მშენებლობა, ხედავთ საპირისპირო რეალობას, აქაც რეგიონული ხელისუფლება და კომპანია ცდილობს მოქალაქეთა პროტესტის უგულებელყოფას, თქვენი ორგანიზაციის და საზოგადოება ბათუმის ერთობლივი საქმე უკვე სასამართლოში გადაინაცვლებს, ასე ვთქვათ. რა ტიპის ბერკეტები არსებობს ბულვარის გადასარჩენად? ძალიან სასიამოვნოა, რომ ამ ორი თემის დაკავშირება შეგვიძლია ხედავთ თქვენს ესე. ეს არის კერძო ინტერესებისთვის დათმობილი საჯარო ინტერესი, აქაც მსგავსი სხვადასხვა მასშტაბის, მაგრამ მსგავს პრობლემას თანაც საქმე, რომ 2018 წელში გაცემული ნებართვა მაგ ქონდათ მხოლოდ 4 სართულიანი ნაგებობის თვის და სარეაბილიტაციო სამუშაოების წარმოებისთვის. არსებითად შეიცვალა პროექტი მას შემდეგ, ახალი ნებართვა უნდა გაკეთებულიყო, მერიის, ბათუმის მერიის მონაწილეობა უნდა ყოფილიყო, კოეფიციენტების მსჯელობა, ზონალობაზე მსჯელობა, ეს ყველაფერი 2018 ნებართვაში რაღაც დოზით მაინც იყო, ახლა გამქრალია ეს ყველაფერი. და ნებართვაში ცვლილების გზით, თითქოს რაღაც ხანგრძლივებულ უბრალოდ ნებართვას, თითქოს რაღაც დოკუმენტაციას ამოანაცვლებ და ასე შემდეგ, აი ამ პროცესით, ამ წესით შეუნაცვლეს ნებართვა და მისცეს 19 სართულიანის მშენებლობას. ანუ დარღვეულია თვითონ პროცესუალური ნაწილი, გარდა იმისა, რომ კულტურული მემკვიდრეობის მიღმა იქ არქიტექტურული მშენებლობის შესახებ არსებული კანონმდებლობაც დაარღვიეს. უპრეცედენტოდ თან როგორი შეუვალი იყო კომპანია ამდენი წლის განმავლობაში და თითქოს თავიდანვე იცოდა რას აპირებდა, რისთვის შეისყიდა ეს ტერიტორია. მას სადა ამ მონაკვეთის ბულვარის საზღვრიდან ამოღება, თქვა ჯერ ამ გამოუვიდა უარი მიიღო. ასევე სადა 2019 წელს 15 სართულიანის ნაგებობის დადგმაზე ნებართვის მოპოვება, ამაზეც უარი მიიღო, მაშინ დიდი პროტესტი მიიღო ბათუმელებისგან. აი არა არჩევნება და არ ვიცით 21 წლის აი 21 იანვარს რატომღაც აი ამ დემიუარის შემდეგ მას მიეცა თანხმობა 2019 სართულიანი ბოდიში შენობის დადგმისთვის და გარდა ამისა ორგზის დაჯანდა კომპანია 2019 წელს ისეთი სამუშაოების წარმოებისას, რომელიც ასევე ცხადყოფდა, რომ ის ამზადებდა უკვე საძირკოს, ამზადებდა ნაგებობას მაღალი მშენებლობის განთავსებისთვის. წანა სივრცეების გადარჩენის ბრძოლა საქართველოს ძალიან ბევრ რეგიონში მიმდინარეობს და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ეს. მადლობა ინტერვიუსთვის, მადლობა, რომ ჩვენს კითხვებს პასუხი გაიცით. მადლობა თქვენ.
ჩვენი შემდეგი რეპორტაჟის გმირი დაბალაითურის მკვიდრი 79 წლის მარტოხელა ქალი ეთერ შაინიძეა. როგორც თავად გვიყვება, აქამდე სახელმწიფოსთვის დახმარების თხოვნით არასდროს მიუმართავს საკუთარი ძალისხმევითა და რესურსებით, როგორღაც ახერხებდა ყოველდღიური საჭიროების დაძლევას, სამწუხაროდ ახლა ყველაფერი შეიცვალა. ქალბატონ, ეთერს ძლიერი ქარის გამო სახლის სახურავი, ხოლო შემდგომში ავეჯი და საყოფაცხოვრებო ინვენტარი გაუნადგურდა. გარდა ამისა, როგორც ყველა სხვა ხანდაზმულ ადამიანს, მედიკამენტების შეძენის აუცილებლობა სულ უფრო მწვავე საკითხად დაუდგა და უსახსრობის გამო სესხის აღების იძულების წინაშეც კი დადგა. ეს მაგალითი ნათელი დადასტურებაა იმისა, თუ რამდენად უჭირთ დღეს საქართველოში, განსაკუთრებით პანდემიის დროს, ადამიანებს ელემენტარული შემოსავლის და შესაბამისად საბაზისო ცხოვრებისეული პირობების უზრუნველყოფა. როგორც თავად გვიყვება, სხვადასხვა უწყებას დახმარების მიღების თხოვნით უკვე მიმართა, თუმცა მიმართვის შესაბამისი შედეგი ჯერ არ დამდგარა. შევეჩვი. რა ხნაბა? 15 წელი ბებია, ცოტა არ არის. შევეჩვიები და მინდა ვიყო, აქ უნდა ვიყო, ვერ წავალ აქედან, ვერ წავალ. ორი წლიდან, მას შემდეგ რაც მეუღლე გარდაეცვალა, ეთერ შაინიძე მარტო ცხოვრობს. შვილები საზღვარგარეთ, ნათესავების ნაწილი ბათუმში, ნაწილი კი დაბა ლაითურში ჰყავს. სახლი დაბა ლაითურში ის ადგილია, რომელსაც საკუთარი ცხოვრება 1969 წელს დაუკავშირა. მრავალი სირთულის მიუხედავად, ეთერი წლების განმავლობაში საკუთარ მიწას, სახლს, მოგონებებსა და სამომავლო მიზნებს ერთგულად დარაჯობდა. არაჯობდა, თუმცა ამჟამინდელი მდგომარეობა შეიცვალა და შიშთან ერთად უსუსურობის განცდებით შემოეპარა მის განწყობას. პრობლემა ბევრია, მოგვარების გზა ცოტა, ხოლო მოგვარების იმედი კიდევ უფრო ნაკლები. 2 ნოემბერს ღამის პირველის ნახევარი იყო, რომ ამეიჭრა მაგარი ქარი, ერთი დაიხრიალა, აი გადამიხსნა აი სახლი. წევედი გამგეობაში. გამგეობიდან ჩამოყვენ ოზურგეთიდან კომისია ჩამიყვანეს. ყველაფერი შითაც, ყველაფერი სულ გადაიყო იქაც, გადაზომა ყველაფერი და წევიდა. სამ დღეს უკან მერე კოვიდი დამემართა. რომ გამივედი, მაიკოხანა დაშლილიყო. ტელევიზორი დამწვარიყო. ხო და წყალი იდგა. ყველა გაწვევების დროზე მასე მოდის. შევდგამ ჭაშტი, რომ გაწვევდება და მერე ისობა გადავაყრი. მარტია. ნოემბერში გასული წელი ნოემბერში მომხდარი. ნიუჟელი ორი თვის მერე არ უნდა გეკეთები ეს. რა ვიცი მე, რა ვიცი, რაღარა. მედიკამენტების სიძვირე განსაკუთრებით მწვავე ხანდაზმული ადამიანებისთვისაა. ჯანმრთელობის მდგომარეობის მოსალოდნელი ასაკობრივი დამძიმება გარდაუვალი საკითხია, თუმცა ხშირ შემთხვევაში საპენსიო ასაკის პირებს სესხის აღებაც კი უხდებათ ჯანდაცვის საბაზისო საჭიროებების დაკმაყოფილებისთვის. ბებია, სესხი მაქ აღებული 155 ლარ ფულს ღებული. სესხი ავი რომ გიმიდა, ლიბერტი ბანკი დიდი პროცენტია და ვერ დავხური და ვერ დავხური. ამ წუთში ღებულებ 155 ლარ ნოემბერში დავხურავ. წამლების გამო ეს ფეხი მტკივოდა ადრეც და მერე მტკივოდა და წამლების გამო ავიღები და ვეღარ დავხური და ვერა. ასაკოვანი რომ ვარ, იქ რომ მიხვალ ყველაფერს გაქსინჯავენ, გადაგიღებენ უფასო, მარა წამლები არა. წამლები არაბებია. კიდევ ერთი და შესაძლოა ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი შემოსავლის არ ქონაა. შინამეურნეობის გამართვა მუდმივი ზრუნვა და მოსავლის რეალიზაცია იმ შემთხვევაშიც კი, თუ მოსავალი არის, პრობლემურია, ხოლო მაშინ, როდესაც სხვადასხვა ფაქტორის გამო მოსავლის აღებაც სანატრელი ხდება, მარტო ცხოვრება კიდევ უფრო რთულია. 120 კილო თხილი მოუკრიფე, მაგრამ მე არ მომიკრიფია, მუშას მოაკრიფე, ნახევარი მუშა მწირო. მანდარინი სულ არ ესხა. ფოთოლიც არ ქონდა ბებია, გაყინულიყო მანდარინისო. არ ქონდა. თხილი ადრე კი იყო კარგი, მაგრამ ახლა რაც ფაროსანა და რაღაცა შემივიდა, ის თხილი სულ დამპალია. სულ დამპალი. რა უნდა ვქნა? ხოდა ვარ და რა ვიცი ასე და რამდენ ვიქნები და ვიცოცხლებ მე, რა ვიცი. ეთერი იხსენებს, რომ ახლახან მისი სახლის გასწვრივ გზა სანიაღვრე მილების მოწესრიგების გარეშე დააგეს, რის გამოც დაგროვილი წყალი მისი ეზოსა და კარმიდამოსთვის კიდევ ერთ დამატებით პრობლემად იქცა.
ფაქტობრივად აქაურობის ისტორია წყალთან მუდმივი და მრავალმხრივი ბრძოლის ისტორია. ისტორია, რომლის მთავარი გმირი მარტო ცდილობს ბუნებრივი სტიქიისთვის წინააღმდეგობის გაწევას. მარტო ვამბობთ გამომდინარე იქიდან, რომ სხვადასხვა სამსახურისთვის მიმართვის მიუხედავად ხელშესახები შედეგი ჯერ ნამდვილად არ ჩანს. ბეტონი მეიტანის საჩქაროდ დაასხეს და მალამდინ კი უთხარი ჩვენ დებუტატ. ეს წყალი ასე არიზანს უთხარი. აქ კარგად მომიგდეთ. ან ზედამხარეს გუშვით რაღაცა გააკეთეთ, რომ არ შეიძლება ხრამის პირზე ვცხოვროთ მეთქი. დილას მეორე დღეს ავდექი და იქ აღარგედი ვიდა იმ წყალმა ბებია გამოსკდა და სახთან გადმივიდა. შევედი და სოციალურზე დავწერი განაცხადი გავაკეთე. გავაკეთები და ორ კვირაში მოვალთო და ორ კვირაში არ მოსულან. 21 ხომ დავწერი იანვარში. 1 თვის მერე 21 თებერვალი. ახლა შემამოწმეს. ხო. და პასუხი როდის? პასუხი 1 თვის მერე მომეცხრეს. ის რაც აქ ხდება, ნათალი მაგალითია იმისა, თუ როგორ შეიძლება ყველაზე ახლობელი და სიმშვიდის მომკვრელი ადგილი ჯერ ბუნებრივი სტიქიის. შემდგომში კი სახელმწიფოს უყურადღებობის გამო გადაიქცეს იმად, სადაც ღამის გათევა გაშინებს, სადაც ყოფნა, გაჩერება და უბრალოდ ყოველდღიური ცხოვრება აუტანელთან ერთად შეუძლებელიცა. ჩემი ქმარი აქაა დასაფლავებული, მეც აქ უნდა მოვკვდე. აქ დავიყო, ამ სახს არ დავტიებ. ცუდი ამინდები როცა აგერნათისავე მოყავს და იქ გავდივარ. ქარი, თოვლი, კაი მაგარი წვიმა, ჭექა ქოხილი, იმათთან წავდივარ. მეშინია სახში. საქართველოში ვაქცინირებული ტურისტების პირველი ნაკადი უკვე გამოჩნდა. ეს განცხადება დღეს ეკონომიკის მინისტრმა თამარ თურნავამ გვაცნო და აქვე დააკონკრეტა, რომ მარტის ბოლოს ისრაელის ავიაკომპანია სამ ტურისტულ ჩარტერულ რეისს შეასრულებს. საქართველოს საზღვრები კონკრეტულ ქვეყნებთან პირველი მარტიდან გახსნა, საქართველომ გახსნა, თუმცა შეზღუდვების შემსუბუქება სხვადასხვა მიმართულებით ეტაპობრივად უკვე იწყება. ყოველი კი იმის ფონზე, რომ საქართველო ჯერ კიდევ არ არის ვაქცინაციის მსოფლიო რუკაზე. სად არის ვაქცინა? რატომ ვერ მიიღო საქართველოს თებერვალში ფაიზერის ვაქცინის შეთანხმებული დოზა? რამდენად თანმიმდევრულია პასუხისმგებელი პირების განცხადებები და ზოგადად პანდემიასთან ბრძოლის სახელმწიფო სტრატეგია? საუბარს გავაგრძელებთ ექიმთან, ანესთეზიოლოგ რეანიმატოლოგთან ანი ქავთარაძესთან. ანი, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში ჩართვისთვის. მოგესალმებით. ანი, საღამშვიდობისა. ჩვენ ვახსენებთ ჩვენ შესავალი დაიწყებით, რომ საქართველოს ჯერჯერობით ეს ვაქცინა არ აქვს. ეს კონკრეტული ფაქტი რაზე მეტყოლებს და საინტერესოა, რატომ ვერ მოახერხა ხელისუფლებამ ამ შემთხვევაში ვერც შედეგზე ორიენტირებული მოლაპარაკებით თუ შეთანხმების წარმოება სხვადასხვა სახელმწიფოსთან, კომპანიებთან, რომლებიც ამ ვაქცინას აწარმოებს, თუ ასევე მსოფლიო თქვათ ორგანიზაციებთან, რომლებსაც აქვთ სწორედ აღნიშნული ვაქცინის მოწოდების რესურსი. საღამომშვიდობის, მივასალმები თქვენს მაყურებელს, მადლობას გიხდით მოწვევისთვის. რატომ ვერ მოახერხა სახელმწიფომ ვაქცინის შემოტანა? ეს კითხვა ალბათ მიმართული უნდა იყოს პასუხისმგებელი პირებისადმი, იმიტომ რომ ჩვენც ვაქცინის მოლოდინში ვართ, ამ სფეროს წარმომადგენლები, მედიცინის წარმომადგენლები, ისევე როგორც თქვენ დანარჩენი მოსახლეობა და ამ ქვეყნის მოქალაქეები. შესაბამისად პასუხი ჩვენც ამ კითხვაზე არ გვაქვს და ვფლობთ ინფორმაციას, რომელსაც გვაწვდა ამ ხნის მანძილზე სხვადასხვა სტრუქტურა, პასუხისმგებელი სტრუქტურები ვაქცინის შემოტანასთან დაკავშირებით. ამ თარიღმა რამოდენიმეჯერ გადაიწია, თებერვლის ბოლო იყო სწორედ ის თარიღი, როდესაც ჩვენ უკვე ველოდით ვაქცინას და ველოდით ვაქცინაციის აქტიური ფაზის დაწყებას, ასე ვთქვათ, მაგრამ უკვე მარტის პირველი რიცხვებია და ხედავთ, რომ ვაქცინა არ გვაქვს არც ერთი დოზა ქვეყანაში, რაც თავის მხრივ, რა თქმა უნდა, ბევრ კითხვას აჩენს. თუ სხვა ქვეყნებმა მოახერხეს, რატომ ვერ მოახერხეთ ჩვენ? და სწორედ იგივე კითხვები გვაქვს, რა თქმა უნდა, ჩვენც იმ ადამიანებს, ვინც ვიმყოფებით აი ამ მოლოდინის რეჟიმში. მეორეს მხრივ კი შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ აღნიშნული ფაქტი პირდაპირ პროპორციულად ზრდის, ასე ვთქვათ, ყველა გადაწეული დღე ვაქცინაციის პროცესის დაწყების პირდაპირ პროპორციულ კავშირშია მომატებულ რისკებთან ახალი ინფიცირების შემთხვევების გაჩენის, შესაბამისად უკვე ჰოსპიტალიზაციის რაოდენობის გაზრდის და შემდგომ უკვე სამწუხაროდ ლეტალობის მაჩვენებლის მომატების. ანი, აუცილებლად დღეს ჯერ კიდევ გვაქვს სამწუხაროდ.
დიახ, რისკებთან დაკავშირებით მოგვიანებით უფრო უცხოდ აუცილებლად კითხავთ, თუმცა თქვენ აღნიშნეთ, რომ ბოლო შეთანხმებული პერიოდი ვაქცინაციის კონკრეტული დოზების მიღების იყო თებერვლის ბოლო, თუმცა ვერ მიიღო ჩვენმა ქვეყანამ კვლავ ვაქცინა. საინტერესოა მარტის თვიდან უკვე რა სახის საჯარო განცხადებები და დისკუსია ვიხილეთ, ძირითადად რაზე იყო აქცენტი გაკეთებული სხვადასხვა პასუხისმგებელი პირისგან, ასე ვთქვათ, და ასევე ძალიან საინტერესოა, რამდენად გამართლებულია ამ პერიოდში უკვე იმ ვაქცინების დოზის მიღების შესაძლებლობა, რომელთაც არ გაუვლიათ კვლევის შესაბამისი ეტაპები და ასე ვთქვათ, არ არის ავტორიზებული. დიახ, ამ ფონზე, როდესაც უნდა შემოსულიყო ავტორიზებული ვაქცინები და ვერ მივიღეთ რეალურად დათქმულ დროში, ძალიან გააქტიურდა თემა არაავტორიზებული ვაქცინების შესახებ, რასაც მე პირადად და ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი ჩემი კოლეგა, რა თქმა უნდა, არ მიესალმება. იქიდან გამომდინარე, რომ ყველა ვაქცინა, რომელმაც ავტორიზაცია მიიღო, ისე და დაჩქარებულად გაიარა სამი ფაზის კვლევა, რომელიც ეკუთვნის ნებისმიერ მედიკამენტს თუ ვაქცინას, რომელიც ჩვენამდე მოდის და ჩაეშვება, ასე ვთქვათ, აქტიურ მოხმარებაში სხვადასხვა ქვეყანაში. შესაბამისად, ეს იყო ისედაც დაჩქარებული პროცესი და ამ ვაქცინებმა მიიღო გადაუდებელი აუცილებლობის გამო ავტორიზაცია. და რაც შეეხება იმ ვაქცინებს, რომელზეც არის საუბარი ამ შემთხვევაში კონკრეტულად ჩინურ და რუსულ ვაქცინებზე, აღნიშნულ ვაქცინებს მესამე ფაზის კვლევა საერთოდ არ გაუვლიათ, ისე ჩაუშვა ამ ქვეყნებმა თავის ქვეყანაში, ასე ვთქვათ, მოხმარებაში, ისე დაიწყო, შეგვიძლია ვთქვათ, გამოცდა უშუალოდ უკვე პოპულაციაში და შესაბამისად სანდოობა მისი ძალიან დაბალი არის. ამიტომ ჩვენ ველოდით და დღესაც ველით და მე კიდევ მაქვს იმედი იმის, რომ ჩვენ მივიღოთ ავტორიზებულ ვაქცინებს აუცილებლად და არა იმ ვაქცინებს, რომლებსაც ბევრი კითხვის ნიშანი აქვს ჯერ კიდევ დარჩენილი სამეცნიერო თვალსაზრისით. იქიდან გამომდინარე, რომ მედიცინა ზოგადად ყოველთვის მტკიცებულებებს ეყრდნობა, არის მტკიცებულებებზე დაყრდნობილი სფერო, ასე ვთქვათ, და ჩვენ საკმარისი მტკიცებულებები აღნიშნული ვაქცინების მისაღებად და იმისთვის, რომ კარი გავხსნათ და ვიყოთ მშვიდად, ნამდვილად არ გვაქვს. ხანი, ჩვენ ასევე გვაინტერესებს შემდეგი საკითხი, თქვენ დასაწყისშიც ახსენეთ, თქვათ, COVID პანდემია და საქართველოსი რეალობა, ხო? ამ შემთხვევაში დაინფიცირებულ მოქალაქეების საკითხიც. თუმცა ჩვენ ხედავთ ესეთ მიმართულებას, რომ უკვე რიგი სანქციების, უბრალოდ რიგი შეზღუდვების, რომელიც ჩვენ სახელმწიფოში არსებობს, შემსუბუქდა. მეორე საკითხი არის, შემდეგი საკითხი არის, რომ საზღვრების გახსნა რამდენიმე ქვეყნისთვის, სადაც შესაძლო ტურისტულ ნაკადსაც ველოდებით, თქვენ აი როგორ ხედავთ, როგორ შეაფასებთ, ამდენად თანმიმდევრულია ეს ნაბიჯები ქვეყანაში არსებული ეპიდემიოლოგიური ვითარებიდან გამომდინარე? ერთის მხრივ, ვაქცინირებული ადამიანებისთვის ქვეყნის გახსნა ალბათ არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს და ეს წაადგება ჩვენს ეკონომიკას, რომელიც დღეს ნამდვილად ძალიან რთულ მდგომარეობაშია. მეორეს მხრივ კი გახსნა ასე ხელაღებით, როგორც ჩვენ მივიღეთ აი ამ კვირის დასაწყისში, რაც დაანონს და რეალურად სულ რამოდენიმე დღით ადრე, და გახსნა მოხდა ფაქტიურად ყველაფრის ერთდროულად, იმის პარალელურად, რომ ჩვენ არც ერთი დოზა ვაქცინა არ მიგვიღია დღეს ქვეყანაში, მე პირადად გაუმართლებლად მიმაჩნია და რაღაც არაგეგმაზომიერი ნაბიჯები გვაქვს სახეზე, რაც ბადებს საფუძვლიან ეჭვს იმის და მოლოდინს, უფრო სწორად, აი შიშნარევი მოლოდინი მაქვს მე პირადად იმის, რომ ჩვენ დავდგებით იგივე რეალობის წინაშე, რაც ჰქონდა შემოდგომაზე, რაც თქვენს რეგიონში დაიწყო პრინციპში, და მაშინვე ვაანონსებდით ჩვენ, რომ აჭარის რეგიონიდან ასეთი გავრცელება, ეს ტალღა, რომელიც აჭარიდან მოდიოდა, მოვიდა და თბილისამდეც, და ასეც მოხდა რეალურად. და ამავდროულად ასევე უნდა გვახსოვდეს ისიც, რომ სისტემა, რომელიც ამ პროცესს ემსახურება, ასე ვთქვათ, მას არ განუცდია ასეთი რაღაც განსაკუთრებული ორგანიზაცია, ხომ? ამ სისტემას ძალიან ესეთი ტიფე ფორმა აქვს, ასე ვთქვათ, კლავ, და ამიტომაც არის შიში, რომელიც მაქვს მე და რომელიც აქვს ბევრ ჩემს კოლეგას, რომ კლავ გაიზრდება ინფიცირებულთა რაოდენობა, თანაც ეს ყველაფერი დასტურდება იმითაც, ვთქვათ, აი ეს მოლოდინები, რომ ნიღბის ტარების პროცენტული მაჩვენებელი ძალიან არის შემცირებული, ეს რაღაც ისე შეუიარაღებელი თვალით და კვლევის გარეშეც ნათლად ჩანს, როდესაც დავდი
შევდივართ ქუჩაში ან შევდივართ სავაჭრო ობიექტებზე არასწორად ატარებენ ადამიანები ნიღბს ან საერთოდ არ უკეთიათ ნიღბი და მოშვებულია რაღაცნაირად მოსახლეობა და პრინციპი იგივე მდგომარეობაში ვართ როგორც ვიყავით შემოდგომის დასაწყისში განსაკუთრებით დედაქალაქს ეხება რა თქმა უნდა რომ მაგ პერიოდისთვის უკვე თქვენს რეგიონში საკმაოდ აქტიურ გავრცელებას ჰქონდა ადგილი ამიტომაც საუბრობთ სიფრთხილეა მეტი საჭირო ამ გახსნის პროცესში მაგრამ უკვე გახსნილები ვართ და რისკებიც შესაბამისად ბევრად მაღალია ვიდრე ჩაკეტილ მდგომარეობაში იყო დიახ ხანი როდესაც საუბრობთ გათვლილ თუ გაუთვალისწინებელ საფრთხეებსა და რისკებზე ბევრ ქვეყანაში რაოდენობა კოვიდ ინფექციების გაიზარდა ახალი შტამის გავრცელების შემდეგ ამ მხრივ რამდენად ფლობთ ინფორმაციას და რამდენად ხედავთ სრულ სურათს საქართველოსთან მიმართებაში ახალი შტამით გავრცელებისა თუ რეინფიცირების შესაძლო შემთხვევების შესახებ დიახ, ძალიან კარგი შეკითხვაა ეს, იმიტომ რომ მე რაღაც ამ საკითხს თითქოს არ ვაქცევ ყურადღებას და მიყურადებული გვაქვს. სინამდვილეში ძალიან მოგვიახლოვდა ეს უკვე სახეცვლილი შტამები, სხვადასხვა ტიპის შტამები, რომლის დაინფიცირების რისკი უკვე იმ ადამიანებსაც აქვს, ვინც გადაიტანა, ასე ვთქვათ, კოვიდი და სწორედ დაგვიანებული ვაქცინაცია, რაც უფრო მეტად დაგვიანდება ვაქცინაციის პროცესი, მით უფრო მეტი დრო ექნება ვირუსს იმისთვის, რომ განიცადოს სხვადასხვა ტიპის მუტაცია და მოგვევლინოს უკვე სახეშეცვლილი. რაც უფრო სწრაფად მოხდება დედამიწაზე პოპულაციის ვაქცინაცია, მით უფრო ნაკლებია შანსი იმის, რომ სხვადასხვა ტიპის შტამები გავრცელდეს, ასე ვთქვათ. და უკვე არსებულ სახეცვლილ შტამებს რაც შეეხება საკმაოდ ასე გეოგრაფიულად რომ გადახედოთ საკმაოდ ახლოს არის და აუცილებლად მინდა კითხოთ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი რაც არის უკვე ვაქცინაციასთან დაკავშირებული თქვათ მითები და დეზინფორმაციაც რომელიც ვრცელდება და ჩვენ ასევე ვსაუბრობთ იმის შესახებ რომ ძალიან მნიშვნელოვანი თვითონ საზოგადოების მოქალაქეების მომზადება ინფორმაციული მომზადება ვაქცინაციასთან დაკავშირებით იმუნიზაციასთან დაკავშირებით აი ამ კუთხით ხედავთ თუ არა შესაბამის ნაბიჯებს ესე ვთქვათ მოსახლეობის მომზადების თვალსაზრისით და თქვენ როგორ შეაფასებთ სიტუაციას დიახ, ნაბიჯებს რაც შეეხება, ასეთი ტიპის ნაბიჯებს სახელმწიფოს მხრიდან ვერ ხედავთ და ძალიან ცუდია ეს მომენტი. იქიდან გამომდინარე, საკმაოდ მაღალი პროცენტული მაჩვენებელი გვაქვს ქვეყანაში ანტივაქსერული დამოკიდებულების, აი მითების, რომელიც თქვენ ახსენეთ, სრულ ინფორმაციის, რომელიც ძალიან აქტიურად ცელდება სხვადასხვა არხების საშუალებით, ასე ვთქვათ, მათ შორის სოციალურ ქსელში, სხვადასხვა წრეებში და ისედაც პრობლემა გვაქვს ჩვენ ვაქცინაციის, მუდმივად გვაქვს ჭიდილი ამ თემასთან და აი ახლა მით უმეტეს კოვიდ საწინააღმდეგო ვაქცინისადმი სკეპტიციზმი ძალიან მაღალია, მათ შორის სამედიცინო წრეებში, არამხოლოდ საქართველოში, არამედ ბევრ განვითარებულ ქვეყანაშიც. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოსახლეობას მიეწოდოს სწორი ინფორმაცია, მეცნიერებაზე დაფუძნებული ინფორმაცია, ის ინფორმაცია, რომელიც სხვადასხვა კვლევის შედეგად გვაქვს ჩვენ დღევანდელ დღეს უკვე მიღებული და ადამიანებმა გაცნობიერებულად მიიღონ აღნიშნული ტიპის ვაქცინები, ისევე როგორც ნებისმიერი სხვა ვაქცინა და ამისთვის არის საჭირო სხვადასხვა ტიპის კამპანიების ჩატარების ჩვენს ქვეყანაში, რა თქმა უნდა. დიახანი. კოვიდთან მიმართებაშიც და ზოგადად. და ახლა განსაკუთრებით წვავეთ გას ეს საკითხი და ასეთი ტიპის ნაბიჯები და ეს სხვადასხვა ტიპის კამპანიები ნამდვილად არ შეინიშნება. არ ვიცი რითია ეს გამპირობებული, შეიძლება იმითაც რომ ვაქცინა ასე აგვიანებს, მაგრამ რაც არ უნდა დააგვიანოს, დღეს უკვე აღარ გვაქვს დრო ჩვენ იმის რომ გადავდოთ ასეთი ტიპის კამპანიების წარმოება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პრობლემა შეგვექმნება ხვალ ინდელ დღეს უკვე იგივე შტამებთან მიმართებაში და იგივე ინფექციების რაოდენობასთან და ლეტალობის მაჩვენებელთან მიმართებაში. დიახ, ანი ძალიან დიდი მადლობა ჩართვისთვის, ბევრი დეტალია გასათვალისწინებელი, როდესაც პანდემიაზე და ვაქცინაციის მნიშვნელობაზე ვსაუბრობთ. ანი ქავთარაძე, ექიმი, ანესთეზიოლოგ, რეანიმატოლოგი იყო ჩვენი Skype სტუმარი. და მშვიდობები ჩვენ ანის და ბოლო ჰეშტეგზე უნდა გადავიდეთ. ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც პანდემია ჩვენი ყოველდღიურობის ნაწილი გახდებოდა, დასაქმებისა და შემოსავლის პოვნა იმთავითვე რთული იყო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის. კორონავირუსმა და თამდებმა შედეგებმა კი გაცილებით გაართულა და ხშირ შემთხვევაში შეუძლებელიც კი გახადა მხარდამჭერი პროექტების გარეშე.
სწორედ ამგვარი მხარდამჭერი პროექტის ფარგლებში ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის სოფელ კაპრეშუმში მარწყვის სასათბურე მეურნეობას მიყვეს ხელი როზამ და ბადრიმ. სან ანდრეასის ჯიშის მარწყვის მოყვანა მათთვის უკვე იქცა ერთი მხრივ საოჯახო, ხოლო მეორე მხრივ შემოსავლის მომტან საქმიანობად. როზა და ბადრი მიღწეულზე გაჩერებას არაპირებს, უფრო მეტიც ისინი უკვე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე სხვა პირების დასაქმებას გეგმავენ. რეპორტაჟის მომზადებისას გაწეული დახმარებისთვის მადლობას ვუხდით მაუწყებლის თანამშრომელს გულ ამაღლობელს. რეპორტაჟს ჩვენ დაგიტოვებთ და მომავალ ხუთშაბათამდე დაგემშვიდობებით. მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის. როზას და ბადრის სან ანდრეასის სახეობის მარწყვის შესახებ სოფელ კაპრეშუმში ყველა მიცის. თუმცა ერთი წლის წინ მათი ცხოვრებაც და საქმიანობაც სხვაგვარი იყო. როზა ტექნიკის მაღაზიაში ასისტენტის პოზიციაზე მუშაობდა, ბადრი კი ხელოსნობით იყო დაკავებული. მას შემდეგ, რაც პანდემია დაიწყო, როზა სამსახურის გარეშე დარჩა, ხოლო ბადრი სამუშაო დატვირთვა და შესაბამისად შემოსავალიც ძალიან შემცირდა. ახალი სამსახური საპოვნელად ცდა არ დაუკლიათ, ბოლოს კი შედეგმაც არ დააყოვნა. არ არის პასუხი, არ არის ველოდი, ველოდი, მერე გავიგე პროექტი მარწყვის, გავედი მომეწონა ამბავი და გავაკეთა საფფური. მერე ვიყიდე ნერგი, ვიყიდე დავგი, ნახევარი მედავდები, ნახევარი დამიმფინანსეს. როგორც ხედავთ, ოჯახურმა ერთობამ და მხარდაჭერამ მცირე მეურნეობის ფორმა მიიღო. იმ ფონზე, როდესაც სახელმწიფო ვერ ზრუნავს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ეკონომიკურ მხარდაჭერაზე, ისინი იძულებულნი არიან თავად ეძიონ გამოსავლები. როზას და ბატრის პირველი ერთ ტონამდე მოსავალიც უკვე აღებულია, თუმცა ამ ყველაფერს წინ სირთულეები და ახალ ცოდნასთან ჭიდილი ახლდა. დილის მოგდივანმე და ბადრიებ საქციაფები მარწყვის მოუგრეფა. არაფერი არ ვიცოდი, ხო ნერვულობდი, თელაც მივდიფო თოლიჭიამ შეჭამა, საცრაფოს დაურეკე, მას დავლა ვიყიდე საპარატეს, წამლი საპარატეშო დამლა. არ გაგიკვირდებათ ალბათ, თუ გეტყვით, რომ როგორც ყველაფერს სხვას, პანდემიამ თავისი მძიმე კვალი მათ საქმიანობასაც დაატყო. გართულდა როგორც გადაადგილებისა და ტრანსპორტირების, ისე სათბურის მოვლის, ხოლო შემდგომ მოსავლის რეალიზაციის საკითხი. პანდემიას დაემატა თოვლი და საბოლოო ჯამში როზამ და ბადრიმ კიდევ ერთი რთული გაკვეთილი წარმატებით დაძლიეს. მანქანაში პოლიციაში მივიდა, მანქანაში დარმისა ავტობუსი არ იყო, მარშრუტკა არ იყო, ფეხით მოვდიოდი 3 კილომეტრი. მე და ბადრი ფეხით მოვდიოდი, კრეფავდი, თვალაბარემზე დავიდოდი. თოვლი რო იყო მოვედი, ღამე აქ ვიყავი, თითქო მუშაობდი. ჯოხი თო მოვრეკე, მას ვითავებდი. როზა აქტიურად ცდილობს საკუთარი გამოცდილება შეზღუდული შესაძლებლობის სხვა პირებს გაუზიაროს, თუმცა აქაც არის ბევრი წინაღობა იმის შესახებ, თუ რატომ ვერ ახერხებენ თემის სხვა წარმომადგენლები მსგავსი ნაბიჯის გადადგმას. სამომავლოდ როზას დიდი სურვილი ჟოლოს მოყვანაა. ამასთანავე ოჯახი გაჩერებას არ აპირებს და მარწყვის მოყვანის სხვადასხვა მეთოდს მიმართავს ფიზიკური შრომის უფრო შედეგიანად გამოყენების მიზნით. მე ნერვიულა, რომ მე შინდა საერთ გავყიდო, ახლოს არის მაღაზია, მოგკრიფე თავაბარი და გავყიდა. მე ფეისბუქზე გავასი არ ხალხმა მომწერამ და გავყიდა. საოჯახო ბიზნესი, საერთაშორისო გრანტების მოპოვება და უცხოური დაფინანსება, სწორედ ეს გამოდგა როზასა და ბადრის ყოველდღიურობის შემსუბუქების და ეკონომიკური გაძლიერების საშუალებები. სამწუხაროდ ამგვარი შემთხვევა ძალიან ცოტაა. სახელმწიფო კი უფრო ხშირად გარემაყურებლის როლშია და არა მხარდამჭერის. როზამ პირველი მოსავლიდან პირველი კომპოტიც უკვე მოამზადა და შედეგითაც კმაყოფილია. აპრილში ვაპირებ მალინის საშენება და დავიწყო გავაკეთო. ესო შეცათქური არ ჩნდება, ზურში ჩხოულები ვარ, მალინა უნდა გავაკეთო. ეხლა მეორე მაფსათური მარტო სმენა ადამიანი, ორი ერთი ორი შემხედა უსტად, არ ვიცერ თუ ორი ნახო, თუ უკეთეს იქნება სიგივეს გავაკეთო. ეს უკეთესია, ასე მოკრიფო წელია გეტკენება, კომპოტი გავაკეთე.
ტყილი, ტყილი ორი ჩაქარ, სამი ლიტრა კომპოტი, ტყილი სამი არ იშლება, ლამაზ ფორმა. რომელიმე საკონდიტროს საგულდაგულოდ და მყიდველისთვის მადის აღმძვრელად გაფორმებულ ნამცხვარსა თუ ტორტზე სან ანდრიასის ჯიშის მარწყვს რომ შეხვდებით გახსოვდეთ. ამ მარწყვის უკან შესაძლოა როზას და ბადრის ბრძოლის ისტორია იდგეს.